2015 წლის შემოდგომის სეზონის ჩემპიონი ქალაქ გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის გუნდი კეხურა. ხო. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენს წინაშეა გორის გუნდის კეხურას ახალი თაობაი. სად მომიყვანე იქა ბიჯო? შოთა მადაგიგამა იციან კონკურსში რო ვიღებთ მონაწილეობასა? მე არ იციან ბიჯო. აბა დაიფიცეი. დედას გეფიცები. წესიერად დაიფიცეი ბიჯო. სტალინს გეფიცები. ო, კაი ძმაო. რა გინდათ ბიჭო აქა? ა? ჩვენ არ გითხარით მე არ დაგინახოთ წინაზე დასრულებული ვიყო. აუდეთ ახლა ორივე მაქედან. უყურე ამას. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშე არის 2015 წლის საქართველოს ჩემპიონი გუნდი კეხურა. მას შემდეგ რაც ჩემპიონები გავხდით, ბევრი რამე შეიცვალა ჩვენთვინა. რა შეიცვალა? მაინც ისევ იმას გეძახიან, რასაც გეძახდნენ. ბიჭო, ისევ იმას გვეძახიან მართალია, მაგრამ ეხლა ბატონოს ხო უყოლებენ წინ არა? შენთვი რა შეიცვალა? მე გავთხოვდი. გათხოვდი როგორ შენა? კაი იყო. იქ არ იყავით თქვენცა. ბიჭო, რო ვიყავით იმხელა მოტრუკი გეფარებოდა ზევიდანა და რაღაც დავინახავდით ჩვენ რა. და გეცადათ მერე ბიჯო ცოტა ხანი? რა დაგვეცადა გოგო, ჰა? ჩაბამა ცოლი რომ მოიყვანა არ უნდა გვეყურებინა. ო. ო, კაი, მოვრჩეთ ეხლა ჩემპიონობაზე ლაპარაკს, კაცო, მისალმება გვაქვს სათამაშო აგერ. მაშ ასე ჩვენ ვიწყებთ. წესიერათა ბიჭო. ხო, ვიწყებთ რა. ბევრი უცხოელი ტურისტი ჩამოდის საქართველოში. რაღაცეები არ იციან ჩვენი ქართველობის შესახება და რაღაცა იდეები გვაქვს, რო იცოდნენ რა რას ნიშნავს და როგორ მოიქცნენ. რო არ დაიბნენ რა. ო, ყურადღებით ეხლა მეორედ აღარ გავიმეორებ. ხო, მაგალითად ეს არის დროე. ესე იგი, შუქ ნიშანზე რო ანითება მწვანე, ხო, ამ დროში თუ არ დავბრძანით მანქანა გვაგინებს უყველა. ხო, ეს არის iPhone Plus-ის მაღაზია. შევდივართ ვყიდულობთ iPhone-სა და გლოცავს უფალი. ეს არის ჩვენი მთავრობის აშენებული 100 ქარხანა. ხო, ეხლა უცხოელებსა ბოდიანი გიყვართ აქეთ იქით თუ წაასვლით სადმე გითხარით ჩვენც. ხო, ეს არის შესაწირი ყუთი. მივდივართ, ვარდებთ ორ თეთრიანს და დაგლოცავს უფალი. ხო, ეს არის აეროპორტის ტაქსი. ამაში ჩაჯდომასა გვირჩევნია პილოტსა ცოტა ფული წაუმატოთ და სადაც ჩვენ გვინდა იქ ჩამოგვსვავს. უფრო იაფად გამოვალთ. ხო, ეს კიდე არის ბონდარენკო. ესე იგი, საქართველოში სად კეთდება კაი ხინკალი, სად იწვება კაი მწვანე და ქართველი ქალი რო უნდა დაკერო, უნდა შეეკითხო ამას აგერ. ბიჭო, შოთა. ო. რა უნდა გთხოვო შენა, იცი ბიჭო? რა უნდა გთხოვო? დღესა ბიჭო ხვდები ერთ მაგარ გოგოსა, გაიგე? ვა. ხო და მასწავლე რაღაცეები როგორ მოიქცე ახლა შენა გაქიგილი კაცი ხარ მაგ საკითხში, გაიგე? გეტყვი ეხა რა. ესე იგი, ცოტა ნაზად უნდა მოეპყრო. რა ნაზათა ბიჭო? ბიჭო, ნაზათა რა. რას ნიშნავს ეგ ნაზათა კაცო? სათუთათა ბიჭო. ე ბიჭო, რანაირად მელაპარაკები კაცო, წესიერად ამიხსენე რა სათუთათა. რა ვერ გაიგე ბიჭო, ესე იგი ნაზათა უცურებ თმებში ხელებსა და მერე სახეზე ეფარები სათუთათა რა. მართლა ბიჭო? მა როგორ რა? რა კაი რამე მასწავლე ეგა, წავედი ძმაო, მადლობა. გასწავლე ბიჯო იმასა. რა გინდა გოგო? რას გამინაზე ბიჯო ის ბიჯი? რაღაცა ნაზათაო, სათუთათაო, რო გაუშალე ხელი და ვხეთქე, ჰო, ვეღარ დადგა ფეხზე. ო, ბოდიში ჯიგარო. წარმოგიდგენთ სიტუაციასა გორელები რობი უილიამსის კონცერტზე. სად წამომიყვანე ბიჭო აქა? რა გინდა ბიჭო, მაგარი მომღერალია. რა მაგარი მომღერალი ბიჭო? ჰა, ჩვენი ნინაი არ ჯობია ეხლა ამასა. არა ბიჭო, რა ჩვენი ნინა ესა, ჩვენი ნინასა ჯობია ბევრათა ძმაო. როგორ ჯობია ბიჭო, ჩვენი ნინა ჯობია მილიონჯერა ამასა გეუბნები შენა. და ისა ცოტა ხანი ნახე რა იმღეროს ბიჭო, ჰა. ბიჭო, დაინახე რა გვაჩვენა. არ გითხარი ჯობია მეთქი ჩვენი ნინასა, აჰა, არ ჯობია ძმაო. ხო, მაგითი ხო ჯობია ჯანდაბასა. მაგრამ რა გვაკადრა ქართულ ხალხსა? ეს გვეკადრებოდა ჩვენა. წავედი ძმაო, მე აქ გამჩნეველი აღარა ვარ რა. რა გვაკადრა ახლა, რასაც ჩვენ ნაკლები გვაკადრებს სტადიონზე რა, იმაზე მეტი გვაკადრა ბიჭო. რა ეწყინა ამ კაცსა რა არ ვიცი. მოდით ვნახოთ სიტუაცია გიგა და შოთა ევრო 2016 რუსეთ-ინგლისის თამაშზე. Go. Go, შოთა! Run. გოლ. Run. ნახე ბიჭო, რას დარბიან ეს ფეხბურთელები ჰა? Fuck. პას. No. რატო არ ირბენენ რა, ეტალი შეეჭვათ ფეხში თუ რა არის ეხლა? Go. Go! Go! აფსაიდ. What? Come here, bitch. ბიჭო დააშველე დახოცეს ერთმანეთი ბიჭო. ავაშველებ არას ვიზავ. ესე იგი შეშფოთებული ვარ. ესე იგი ავშფოთდი თქვენი საქციელით. რა გაუთხრა მეტი ეხა? აა დამშვიდნენ და ეგ არის. მოდი ვნახოთ სიტუაცია გორელი და მისი მფარველი ანგელოზი. სად ავიდა ესა კიდე რა? რომელი საღათია? ო, მოფრინდა ვაშბატონი. სად გაფრინდი ბიჭო გუშინ რა კანდელაკს რო ეჩხუბებოდი ჰა? რა სად გავფრინდი ბიჭო? ჰა? რამხელა მფარველი ანგელოზი ყავდა იმასა ვერ დაინახე. ო, რაც მინდა აბა ეგეთი მფარველი ანგელოზი თუ არ დამიცავი ძმაო, ჰა? რა არ დაგიცავი ბიჭო, აქამდე რო გიცავდი ხოლმე ყველგან აღარ გახსოვს არა? როდის მიცავდი აბა? ონლაინ სესხების კაცმა რომ მომაკითხა რა, დამიცავი. ბიჭო, მაგათა მე თვითონ ვემალები, შენანაირად დაგიცვა. ო. ახა ვერ მიცავ ძმაო, იქა ვერ მიცავ და აბა რაღაც მინდა ეგეთი მფარველი ანგელოზი მაშინ. შენ შობელ ძაღლო შენა 24 საათი რო შუა ქუჩაში დადიხარ და მანქანა არ გეჯახება, ვისი დამსახურება არის? რა, შენი დამსახურება არის? ჩემი არის, მა ვისი არის? ეგ არის ძმაო, ქალაქ გორის მფარველი ანგელოზის დამსახურებაა, გაიგე? ხო, მიაწერეს ეხა გორსა. ხო, ჩემი შეყვარებული მოდის ეხლა ჩუმად იყავი, არაფერი თქვა. <laughs> ეს არ მინდა შენ შეყვარებული. რა? რას გახავს ბიჭო? რა გინდა ძმაო, მე მიყვარს და მოვიყვან ცოლად. და ის არ გამაგიჟო ეხლა, ჰა? ეგ უნდა მოიყვანო ბიჭო ცოლად. ხო ძმაო. და პირველ ღამესაც თქვენთან უნდა ვიყო და თქვენ სექსს უნდა ვუყურო მე ძმაო. აღარ მინდა აღარ მუშაობ შენთანაც, წავედი ვაფშე რა. ხო არ გინდა თან ნუ გინდა რა ანგელოზების მეტი რა რა. ქალბატონებო და ბატონებო, მინდა ვიმართო დღევანდელ ჟიურის. მინდა დიდი მადლობა გითხრათ წინა სეზონისთვისა რომ მოვიდეთ. დღესაც თუ მოვიდეთ დაგლოცავთ უფალი. კარგად. कहीं कहीं चोरी चोरी छुप छुप के तुम मिला करो। მადლობთ, ეს იყო გუნდი კეხურა. გუნდი კეხურა მადლობას უხდის გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორს ბატონ გიორგი სოსიაშვილს, ასევე ადმინისტრაციის ხელმძღვანელს ბატონ გიორგი ხორბალაძეს და ქალაქ გორის მერიას და მის კულტურის სამსახურს გაწეული დახმარებისათვის. გუნდი ნაშთი მადლობას უხდის სასწავლო.